მოგესალმებით ყველას, თქვენთან არის ისევ და ისევ ლუკა THG, ისევ და ისევ გუგასთან ერთად. მიესალმე გუგა მეგობრებს. მოგესალმებით ყველას მეც. დღეს ცუდი ამბავი უნდა გიამბოთ. სადაც ჩვენ გადავიღეთ პირველი ეპიზოდი და მეორე ეპიზოდი, ტური არ ვიცი რატომ წაიშალა თვითონ, რაღაცა მოხდა ასეთი. თვითონ წაიშალა და ძალიან სამწუხარო ამბავია და თავიდან უნდა დავიწყოთ ეს სურვივალები. კარგი, შევქმნათ. დღეს მე მგონი დაპაუზების გარეშე ჩავალთ. არ დავაპაუზებთ ვიდეოს, ხარვეზები იყო, გავასწორეთ ყველაფერი. და ვნახოთ ახლა როგორი გამოვა. თუ მოგვიწია, გუგა ნორმალში დავტოვოთ თუ ჰარდში? ნორმალი ჯობია. კარგი, ნორმალი იყოს. იმიტომ რომ წინაზე ხუთჯერ თუ ოთხჯერ. ხუთჯერ, მე კიდევ სამჯერ. შედი ხო? კი. კაია. წე არის მათ? კი, აუ თან და აუ ისევ და ისევ კარგი ადგილას გავაჩნდეს. ეს ყავ ძალიან კარგი. რა ადგილას მე ჰაერში ვარ. ჰაერში ხარ? ხო, ჰაერში რა ხეზე ვარ. მერე მანდ ვიყავი მეც და ჩავერდი. მე სხვა ხეზე უნდა გადავხტე. ოპა, ნუ გადავხტე რა ჩავხტე. აუ დროზე ახლა საჭმელთან წავიდეთ. აუ არა არა მე მგონი აა იქ ზეიდან იყო. შესანიშნავია აქ. მატყლი. გუგა ტელეფონი ხო არ გიჯდება? ჯდება, მაგრამ სატელეფონო იმ შეიძლება ჭედავს. მაგრამ მაინც ვთამაშობ. აი უკვე და უკვე სამი ერთი მოგვიმისია მატყლი, მოვიძიეთ საჭმელიც გვაქვს. შესანიშნავია. ძალიან ბევრი საჭმელია. აი ვაიმე ცოტა ახლა. იმენა ბურთი გაიშვა. აი საჭმელი გვაქვს. აქ კარგი ადგილია, ხეები, ძაფა. ერთი სხვალი გამოგრჩენია. რა ფერის არის? თეთრი. აი აი. რამდენი ის გაქვს მატყლი? სამი. პატარა ცხვარი ხო არაა? არა, დიდია, ერთი მატყლი მელაა. საჭმელი უკვე ექვსი მაქვს და ორი ისა მაქვს. აა ექვსი ცალი წყლის ყორცი და ორი ცალი ღორის ყორცი შესანიშნავია. Where are you? აა ახლახან ონისემ დააკომენტარა ჩვენი ვიდეო. შესანიშნავია. გამოიწერეთ არხი, დავილაიკეთ და კომენტარებში დავიწერეთ რომელი თამაში გადავიღო და Minecraft-ის ეპიზოდების შემდეგ უკვე სამი Minecraft-ის ეპიზოდში ვიძახი ამას დამიწერეთ. ვაიმე შეიძლება შემდეგ გადავიღო ესე იგი Modern Warfare 5, რომელიც ონლაინში არ იქნება, ეპიზოდები იქნება ერთს ეპიზოდები შეიძლება 50 ეპიზოდამდე გადავიღო Modern Warfare. Modern Warfare რა ჯანდაბა და ონლაინში კი არის, მაგრამ ის ვერ შემოხვალ ჩემთან ერთად. იგივე CS:GO-ს გავს, თან ძალიან მაგარი თამაშია. ტელეფონში? ხო, ტელეფონი Android. თუ გნებავთ რომ გადავიღო Modern Warfare, დამიწერეთ კი ან არა. ვაიმე დედა, მე ვერ მომიშვა. ისე თუ გახსოვს, მანამდე ჩემი არხი ლუკა ცხვარაძე, გუგა იღებ, გუგას ტელეფონი არ ქონდა და ჩემთან ერთად ვერ იღებდა და გეუბნებოდით რომ ერთად ესე იგი მალე ერთად გადავიღებდით და აი ერთადაც ვიღებთ უკვე სამ ეპიზოდში. არა, მესამე ეპიზოდი ეს არის. ცხვარი გუგა ოთხი ცალი მაქვს და ერთ ცალს მოგცემ მერე. კარგი. ხეები მოვჭერთ უკვე და სახლის შენებას ვიწყებთ. გუგა ერთად ავაშენებთ ახლა ამ ეპიზოდში. შენი რა იქნება? რა ხდება?. სენსორი ჭედავს, მაგრამ არა უშავს. სატენი არის ცუდი თვითონ. გუგას სახლს ავაშენე. მატყლი რატო ხდის მაგ? ვინმე დედა. ხეს პრიზმა მატყლი ეიდო. გეხვერტები საერთოდ და. გიჭრა? ხო. მოჭენჭკა. აუ ხუთი მე ავიღე და გაგიკეთებ მერე. ხუთი მაქვს? აა. ექვსამდე მოხვალ დავიდებ. კარგი, შესანიშნავი სახლია. რა. ერთად ვიშენებთ, ხო? კი. მე მგონი გუგა უნდა გახვიდე და ისევ უკაცრავად გუგა ისევ გავა და შემოვა, რაღაცა დაიმარტა მის ტელეფონს. ნუ მე ახლა გავალ. ცოტა ხნით გავა და მარტო გავაგრძელებ სახლის შენებას. ნუ სახლში კი არ წავალ. აა სახლში არ წავალ. აქ ვიქნები აგერ ლუკასთან. სანამ დაიტენება. ჩვენ ერთი რამე ის სახლს აკეთებ. არც ისეთი. ეს ყოველ მხრიდან ფანჯრები ახალი ისაა, რა ქვია? აბა რა გინდა? ვაიმე ეს რა გავაკეთე? რე გვაქვს? გაგიდებ. მე ახე წერა ქვია აგერ ეს ბუმბული აგერ საჭმელები ჩადე კარგად. ამ გესაყამოს ჩავდებ. მჭირდება. შენ სამი მატყლი გაქვს ხო? ხო. მგონი ორსართულიანი სახლი გავაკეთეთ, მეორე სართულზე საწოლი. ხო. მე მჭირდება ახლა ეს. ესე იგი მეგობრებო, გუგამ ორსართულიანი სახლი ავაკეთოთ და გავაკეთებ ორსართულიანს. მეორე სართულზე იქნება ლოგინები. კარგი, ვაიმე. სულ უნდა მეშლება. ნუბი. მე ვარ ნუბი მეგობრებო, მაინკრაფტის ორიგინალური ნუბი. ოთხი ოთხი აი ენა ენა. ექსტრა ოთხი გინარული ნუ. ექსტრა ოთხი გინარული. ექსტრა ოთხი გინარული. კარგი, გუგა ცოტა ღანი გაჩუმდი ახლა. ჩემი ტელეფონი როდის დაიტენება? ჩემი Huawei Honor. ჯერ 5 6%-ზე. ამის ტელეფონი ისა არ ნოკია. <laughs> Huawei-ია და Honor-იც, ა. 2015 წლის მოდელი. ჩემი ბიჭო Samsung Galaxy J1 2016 წლისა ბიჭო. ერთი წელი დიდია. არა, ერთი წლის პატარა, იმიტომ რომ ჩემი 2015 წელს დაიბადა და თვალებში უნდა უყურო, გაიგე? უი, ქათამი, აუ უკვე დავიღალე ამდენი საჭმელის მოძიებაში. მიდი და იმას მატყლებიც მეიპოვე. მაგეთ რაღაცა პატარა ცხვარი იყო. მაგერა გამპალი ცხვარი, პატარა რატო ხარ? ნუ როცა უფრო ბევრი რაღაც გვექნება, შემდეგში გავაკეთებთ იმ ცალ-ცალკე სახლს. ხო რა. როცა უფრო ბევრი გვექნება. კარგი, ჯობია მოვჭრათ ხეებს რო დავბოდეთ. ალა ჯერ ჩავიდეთ. რითი თხრის? აბა რა ვქნა, ბარი არა მაქვს. მერე გააკეთებ იზი. ბარის გაკეთება რო არ ვიცი? მართლა კი არა მეგობრებო. მართლა არ ვიცი. ნუ სინამდვილეში არა, მაგრამ ისე კი იცი. მაინკრაფტში. ბიჭო, მაინკრაფტის პრო მოთამაშე ვარ გასმეუნები თქვენ. ძალიან პრო ხარ. ვის რა ქვია, მოსწავლემ თუ გაგასწრო. შენ მასწავლე და მე გაგასწრე მაინკრაფტში. კი, ძალიან. შენ დარბი ხარ, მარტო აქ იქ და ხეებს ჭრი და ენა და მე ენა რა ქვია, ენა მაქვს განმოგდებული და საჭმელს ვიზიებ. ენა მაქვს. ენა განმოგდებული და ვარ ეგ იქ. შენ რა გიჭირს? მე მოტყდა მაგარები განებ თავ. ვაიმე. ენა გადმოგდებული საჭმელს ვიზიებ. იმენა ზომბა, იმენა ენა მომთხარა და შემომახვიე ის ერთს. მომაღწო იქან. მაგრამ მერე მე შემოვახვიებ ეხლა ერთ თავზე. სადმე შელი ზომბი გახდა. წვარი! და ბოკალი. 6 8. აპრილი აქ ახლა ჩქარა გაკეთე ლოგინი და დადგი. რა? პირველი ჯერ. რომ მოკლე მე რაღა შვებ. ისე ვითამაშ. აი რა ხო არ ხარ? აბა რა ვშობ? ობა ჰა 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 ჰა. ვახტი? ოლაო! Jingle bell, jingle. ჯობია მეგობრებო, არა ჯერ გავაკეთოთ. ნაჯახ. აუ. რა დებილი ვარ. ხე აღარა მაქვს. კარგი მე მგონი გუგა მე შემოდიდეს. შემოდიხარ გუგა? ჯერ ნეტო. ჯერ 100%-ია, 20% რო არა შემოხარ. ესე იგი ნახევრად გუგას გარეშე ვითამაშებთ, კარგია. ნუ გეშლილია. დავიძინოთ ჩემო მეგობრებო. დავიძინოთ, გავიღვიძოთ, დავიძინოთ, გავიღვიძოთ, დავიძინოთ, დავიძინოთ, დავიძინოთ. ეს სახადლო ის არის რა ქვია? წე წე. რა წაწერა? წაწერა დაეწერება. სტივ ჯოინზე წაიკითხა. Where are you? Where are you? I can see you. I can see you. Where are you? I am not. I am cannot see you. აყა მე სახლში ვარ უკვე. მალაიეც, შენ სახლში ვარ, მე გარეთ ვარ, არ ვიცი რაფერ გამიძელი. გუგა, შენ სახლში ხარ, მე არა, მე სახლში ვარ, შენ გარეთ ხარ, არ ვიცი რაფერ გამიძელი. გამიძელე, ხო? ორ სერიაში გამიძელე და უკვე მე მგონი მეხუთე მეათე სერიაში ვერ გამიძლებ, ხო? აშკარად. დაგინგრებს ღვირპირს მაინკრაფტში. იმენა მარცვლს რომ შემოგახვევ იზერზე. ღორიმით იფშვიტინებ. იფშვიტინებ კი არა, იღრუტუნებ. ღრუტუ ღრუტუ ბებომ გისროლა. ბებომ ფაჯირდან გისროლა. ზოგი ბებო გამწარებულია. ეს რა ჯანდაბა ოთხკუთხედი თამაშია. დედაჩემი მიძა რა ქვია დედაჩენი გიძახის რა არის კაცო ამიბნენ და თვალები. ეს ოთხკუთხედი რაღაცა დიდი ხანს უყურებ ბებიაჩემი დიდი ხანი უყურებდა და მტვარს რო დახედა ოთხკუთხედი ეგონა. რატო კიდე გაგილაგა? გაჭედა და ნაჭერა გავაკეთე. მეგობრებო, მე მგონი ეს სერია გუგას გარეშე ჩაიდეს. აბა. სახლში სიურპრიზი გელოდება. არა უშავს, მაინც ფეხზე მკიდია. იმით 7 2. ბაკა. ისევ და what the რა ჯანდაბა ეს რა არის? ყველა მაზად გავაკეთე. დედა ჩემ რა ამან ევიღე ყველა აუ, კაი რა გუგა, რა უქნი, სა ზემებნა რა უგზა. არ ვიცი რა მოჭრა რა არა. რა ჯანდაბა ეს? ეს ხე უნდა ბოჩ. ვაი რა მალა რა რა მუქენი სახლ მართლა და ცალკე ვიშენებ სახლს, იმიტომ რომ მაგ ხელასწარს რო ავაშენებ მე რო გიღვიძებ გაჩნდები ბლოკში და მერე მოტყვეები, მაგიტომ მე სხვაგან ივიშენებ მიწაში სახლს. მე ვიკეთებ მერე ორსართულიანს, იმიტომ მოვთხარე. არ გინდა? კაი, ბაი ბაი. მე კი გადავალ სხვაგან. ოკ. აქ გავაკეთებ ასასვლელს. და რომ მოტყვეები შენი სენი თევზები იგებ ისე? დიახ, გედეა. ჯერ 100%-ზეა. ერთი სტაკი, ორი სტაკი, ორი სტაკი და 28 იქნება. მოდი ნიზლავე მეგობრებო. გადაამრავლე, ხო? შედი. ორი სტაკი და რვა. აა, შეცდი ბიჭუნა. მიცედე შენ ლოგინი უნდა ხვიდე? ხო არ გადავა. მე ექსტრა ოთხი გინდა რო სახლში. ნუ შეიძლება ვიდეო ჩაწერის გარეშე რაღაცები გავაკეთოთ. ხო, იმიტომ რომ გუგა ტირის მერე. სახლს რო ვერ ვასწრებ. ჩემი ექსტრა ცხრა გინდა რო სახლს. ექსტრა ცხრა გინდა. მე ლოგინიდან ავდივარ მერე. ექსტრა ცხრა გინალური სახლი. ხო მოგწონთ. ექსტრა ცხრა გინალური სახლი. მაიდა, მუკი შენი. ანგარია. ორი. სამი. ნუ დღეს შეიძლება დაიწყოს ისეთი ვიდეო, რომ კამერით იყოს გადაღებული, არ გაგიჭირდეთ. არა, მე არ გადავიღებ კამერით. იმიტომ რომ ყველას კომპიუტერზე რო ვთამაშობთ. აა. მაგი. კომპიუტერთან შენ იღებ ვიდეოებს? არა, შენ ანუ რა კამერით რო იღებ და შენ რო უნდა დაძვრა ვითომ. თვითონ. კამერით გადაიღებ ვიდეოს, რომელიღაცა თამაშობს კომპიუტერთან და მერე დაძვრა იმ ვიდეოს. ეს რა ჭკვიანი. რა გინდა, კაი სახლი არ გამოვიდა? ახლა პირველისთვის არაა კაი? ექსტრა 10 გინარული სახლი. მე მესამე სართულს გავაკეთებ, მეიწერე? და მერე ეძახ შენ ექსტრა ცხრა გინალი. ექსტრა 40 გინალური მაშინ. ექსტრა 40 გინალური. მეგობრებო, მე ვაკეთებ მესამე სართულს, არ გაგიკვირდეთ. მართლა? ექსტრა 40 გინალური სახლი. აი რა პროსტა. 13%-ზეა. 13%. რა გინდა, სამსართულიანი არაა მაგარი? შემახედე მე რანაირ გამოვა უფანჯრო სახლი. რა? აბა ვის რა ქვია, იპოვე ქვიშ და გააკეთე ფანჯრები. მერე არ ვიპოვი? სადაც ჩვენ გავჩნდით არა? ბიჭო, ბარემ 40-მიანი გააკეთე, 40 სართულიანი და სერიალი გადაიღე, ვითომ თავს იკავს. აუ! ასე გამოდის აქედან. კარგი, რამდენიმიანია 18-იანი? მალე და დამთავრდება. აუ, მივხვდი რაც უნდა გავაკეთო, გუგა, ასეთი აქ მე უნდა ქონული სახლი. კეთებ არ? აქედან. მე მგონი მეორე სართული უნდა მოვშალოთ. ჭაღით ჩამოვიდე. მაგას ვაპირებდი ახლა. ვაიმე. ორიგინალური. 16-ზეა. 30-ზე როა ვა. მე 30 როა, მე გეტყვით 40-ზე, 40-ზე როა, 50. არ გინდა ხო ჩემთან თამაში? ბუტე, ბუტე, გაგებუტე, გაგერამაზები ძენ მე. ნახე მაინკრაფტი თუ გეთამათო? კაი. აი ხო, 38 რო რაღაცა. კარგი, კარგი მეგობრო. მე ახლა ვუყურებ ჩემ ლუკასთან ვარ სახლში. შეკდო მამას. შეკდო მამას. შეკდო მას შაქალაკა დაგა დაგა. უი, აქედან უნდა გამეკეთებია ეს. აუ რა, მე მაგ სახლში არ ვიცხოვრებ თავ. მეცადე, ფანჯრები ქვევით ახალი მოდაა? კი. ალბათ, როგორც აუ, როდი ისაა 50%-ზე. მანამდე მეტი რას ვუყურებ. აუ, სამსართულიანი არ გვინდა. გვინდაო, მერე სამიანი გვინდაო, მერე მეორე სართული მოვშალოთ. მეორე სართული. მე ვარ აგზა და ბიჭო, მე ვარ თავგზავნეული. სამსართულიანი არ გვინდაო. არა? რას? კი, კაცო. ჩემი და ლილე, რომელზეც გეუბნებოდი, შემოვა ჩემთან ერთად მაინკრაფტში თქო. ჩემი და მალე პოპულარული გახდება. პოპულარული. თუ უყურებთ ამ ვიდეოს, ისედაც პოპულარული. აუ, კამერით რატო არ იღებ? აუ, არ მინდა გამოვაჩინო ჩემი სახე და იმიტომ. მახინჯი ხარ ალბათ. მახინჯი კი არა, არ მინდა, პროსტა. ყველასთვის ნაცნობი ვარ, ლუკა ცხვარაძე ვარ, ბიჭო. მე და შენ რო ვიღებდით მაინკრაფტს, ბიჭო. კამერას პრინციპში. იქ ხო ვაჩენით კამერას და მეგობრებო, დავაშენოთ სახლი, თან კარგი ლამაზი. მე მგონი გუგა დროა დავასრულოთ ჩვენი ვიდეო შენს გარეშე. ნახვამდის. კარგად ბრძანდებოდეთ ყველა, შემოგიერთდებით მეოთხე ეპიზოდში ხვალვე. კარგად.